ჩვენ პირველ რიგში პატივი უნდა მივაგოთ იმ სამხედრო მოსამსახურეებს, რომლებმაც ზუსტად 10 წლის წინ გვიჩვენეს თუ რა არის ქართველი მეომრისთვის, ჯარისკაცისთვის თავგანწირვა, რა არის სამშობლო სიყვარული და გვიჩვენეს მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა გავაგრძელოთ ის ღირსეული გზა, რომელიც ისტორიულად გამგლეს ჩვენმა წინაპრებმა და ამ ისტორიაში მათაც დაიმკვიდრეს ღირსეული ადგილი, რითაც ჩვენ დღესაც გვაძლიერებენ და იმ ფიცი სიმტკიცე, რომელიც დღეს თქვენ დადეთ, სწორედ იმ მაგალითიცაც არის განპირობებული და სულჩადგმული, რომელიც უახლეს ისტორიაში ჩვენმა ჯარისკაცებმა და ოფიცრებმა გვიჩვენეს. ამიტომ ჩვენი ვალია პირველ რიგში უკვდავყოთ, ქედი მოვიხაროთ მათი სახელების წინაშე, მადლობა უთხრათ კიდევ ერთხელ მათ და მათი ოჯახის წარმომადგენლებს იმ თავგანწირვისთვის და თავდადებისთვის, რაც მათ სამშობლოსთვის გასწიეს. ჩვენ ამ 10 წლის შემდეგ შეგვიძლია სიამაყით თქვათ, რომ მართლაც ბევრი რამ გაკეთდა ქართულ შეერაღებულ ძალებში ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის გამტკიცებისა და თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებისთვის. დღეს თუ ვინმეს უხარია პირველ რიგში ის, რომ თქვენ ფიცი დადეთ, ეს არის სწორედ ჩვენი დაღუპული სამხედრო მეომრების სულები. იმიტომ რომ სწორედ თქვენი სახით ძლიერდება საქართველო, თითოეულ თქვენთაგანში არის საქართველო, თითოეულ თქვენთაგანში, თქვენს პასუხისმგებლობაში და ბრძოლის უნარიანობაში არის ჩვენი ქვეყნის ღირსება. ამიტომ თითოეული თქვენთაგანის პროფესიონალიზმზე, კვალიფიკაციაზე და მოტივაციაზე და იმ უნარზე, რასაც სამშობლო სიყვარული ქვია, დამოკიდებულია ჩვენი ქვეყნის სიძლიერე. ამიტომ დღეს სწორედ ამ დაღუპული მეომრების სულის ზეიმი გვაქვს, როდესაც ჩვენ ვაძლიერებთ თქვენი სახით ჩვენ შეიარაღებულ ძალებს, ვაძლიერებთ არამხოლოდ რაოდენობით, არამედ თქვენი მტკიცე სულით, თქვენი პროფესიონალიზმით და შემართებით. სწორედ თქვენნაირი ძლიერი ადამიანები ჭირდება ჩვენს ქვეყანას მშვიდობისთვის და ჩვენ არ გვაქვს სხვა ალტერნატივა გარდა იმისა, რომ მშვიდობით გავაერთიანოთ ჩვენი ქვეყანა, მშვიდობით გაუწოდოთ და სიყვარულით ხელი ჩვენს აფხაზ და ოს თანამოქალაქეებს. და სწორედ თქვენი სიძლიერე, ქართული შეიარაღებული ძალების სიძლიერე არის ის საფუძველი, რაც გვაძლევს წინაპირობას იმ ამოცანების განხორციელებისთვის, რასაც პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის სიმტკიცე, ტერიტორიების გაერთიანება, გამთლიანება და თითოეული მოქალაქის ღირსების დაცვა ქვია. ამიტომ მე მინდა პირველ რიგში თქვენ განსაკუთრებული მადლობა გითხრათ იმ გადაწყვეტილებისთვის, რასაც ჰქვია სამშობლოსთვის სამსახური და რასაც ჰქვია ის საპატიო მისია იყო შეიარაღებული ძალების ოფიცერი. თქვენ ამ წლების განმავლობაში აქ ეროვნული თავდაცვის აკადემიის ფარგლებში სწორედ იმ სულის ჩამოყალიბებისთვის, იმ ცნობიერების გამტკიცებისთვის, რაც სწორედ პასუხისმგებლობას თქვენი ქვეყნის წინაშე აგაღებინებთ,
განსაკუთრებული როლი ითამაშეს ჩვენმა ოფიცრებმა გენშტაბის უფროსის ხელმძღვანელობით. რა თქმა უნდა, პროფესორ მასწავლებლებმა, სამხედრო ინსტრუქტორებმა და მოწვეულმა სტუმრებმაც. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა მათ, იმიტომ რომ სწორედ პროცესი, რასაც ჰქვია სიმტკიცის ჩამოყალიბება, ჩვენი ქვეყნის მდგრადობის გამტკიცება, სწორედ მათი თანამონაწილეობით არის შესაძლებელი. და განსაკუთრებული მადლობა ბატონ რექტორს, რომელიც ამ პროცესის ხელმძღვანელი იყო წლების განმავლობაში აკადემიაში. და რა თქმა უნდა, მე მინდა აქ თითოეული ჩვენთაგანის ამაღლებული განწყობა დავაფიქსირო თქვენი ოჯახის წარმომადგენლების მიმართ, თქვენი მშობლების მიმართ, ადამიანების მიმართ, რომლებმაც თქვენ მოგცეს დიდი სიყვარული და მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა გიყვარდეს შენი სამშობლო. მე მინდა ქედი მოვიხარო მათ წინაშე და მადლობა უთხრა მთელი საქართველოს მოსახლეობის სახელით, რომ ღირსეულ შვილებს უზრდიან თავიანთ ქვეყანას. მე მინდა კიდევ ერთხელ განსაკუთრებულად მოგილოცოთ დღევანდელი დღე, რომელიც დაუვიწყარი იქნება თქვენს ცხოვრებაში, რომელიც სიმბოლურად დაემთხვა ჩვენი ქვეყნის ბოლო წლების ისტორიის ერთ-ერთ მძიმე ფურცელს. მაგრამ ეს ისტორია გვავალდებულებს, ეს ისტორია გვაძლიერებს და გვაერთიანებს იმისთვის, რომ მეტი გავაკეთოთ ჩვენი ქვეყნის გასაძლიერებლად, მისი კეთილდღეობისთვის. და სწორედ თქვენ ქმნით დღევანდელი დღით ახალ ისტორიას ჩვენი ქვეყნის მომავალი განვითარებისთვის. დიდი მადლობა ამისთვის. ღმერთი იყოს თქვენი მფარველი.